და გედევი კაგრე და იმასებ და გამართო ახლა იწებ გამართო ახლა იწებ გეგონათ რომ გემიმართეთ და გედევი კაგრე და იმასებ და გამართო ახლა იწებ ახლა იწებ სადმიყავით ბრატ სროკი მე ვიხადე ბრატ მაგრამ მე ვიხოდე ბრატ შენ რა მეხოდი გიგინეთრე ბრატ კეთხეთ მაშინ ბრატ ცოტა გეხარჯა ბრატ ერთი პარადოჩა ბრატ მე ვიდა ტოპე და წევი და ბლატოტა ჩამომიხალიბე შენი პიროვნება მიდია მისანი მოგისმენთ კამანდა ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცია და მაასა დაბოდა ასი პავდა ვეავინ გეიგებს ბაზაი ამინ ამათან მასა გვისმენს ბრა ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდია ჭია ძურა ჯობია უბრო ჩვენი პონტია ტანჯულა ტოპია ბოშობიდან მოდია ამეგინა მოდია რომეგინა მოდიაკ დიდი გეგმები გვაჩვე ყველაფერი წინარი ჯერ ჯერ გევიმართეთ ვერ მარა გევიმართები ჩვენს დიდი გეგმები გვაჩვე ყველაფერი წინარი ჯერ წინარი ჯერ გევიმართები ჩვენს ტოპე არა სწოდებს ანუ უტანებს ადი ფაქტი შეთესლო ვაჟებ შაველაზე რა თქვით რა გეგონა გევიმართეთ და გავქნით ამდე ხანგელოდეთ ვინმე რამეს ჩაკლი დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად ჩალიჩი პეტერ ქალები მანქანა პლანები სადარი სადანა სადარი ფულები ვისაა ფულები მოგვიცი ნეკოლი ექანა და მერე მე ვიცი ვედერ პაზაია პაა გოგო ტოპე სიკვე შეტოპილია ბიჭო ტოპე თავის პიროვნებით კმაყოფილია ტანჯულა და ტოპია ბავშვებიდან მოდია რამეგინა მოდია რამეგინა მოდია დუროში ჯამენო დიდი გეგმები გვაჩვენ ყველაფერი წინარი ჯერ ჯერ გევიმართეთ ვერ მარა გევიმართები ჩვენს დიდი გეგმები გვაჩვენ ყველაფერი წინარი ჯერ წინარი ჯერ გევიმართები ჩვენს გეგონათ რომ გევიმართეთ და გედევი კაგრე და იმასებ და გამართო ახლა იწებ გამართო ახლა იწებ გეგონათ რომ გევიმართეთ და გედევი კაგრე და იმასებ და გამართო ახლა იწებ გამართო ახლა იწებ We'll be right back.